რამე ხოჭარ ირაკლი უფრო ენერგიული აბე ის ნახე ბატონ ბიძინა ფელ მოქმედია დამბურჯა კაია პოლიტიკური რეჟისორია ციდან გვეს როლეს ასემგონია ის შენი ქვეყნის მეტეორია უპრომეტია უპრომეტია ყველაზე წეფი ინტერნეტია ნუგა კანფეტზე კომუნიკაცია ჩასაკლაპიდა ჩასაკმნეტია Miquar jarjajo, I love you Chesta gavariu, chesta gavariu Tu movindo me martla caivar Euro gavshirze atue chaivar Mistis tamari, drota pulia Triu kepshichom, ora gulia Romar gijuardes, martar tulia Ismama chemze, shetzle bulie მე სულ პირდებით რომ ხალხზე გავხორძინდებით სარბიანად რუსეთზე დავხორძინდებით ჩუმა თუ ვიქნებით პრორუსული ფიქრებით გავხორძინდებით კი არა სულ გადავხორძინდებით ჰოპ ჰეი ლალა ლეი რა მორჩილიერია ჰოპ ჰეი ლალა ლეი ვერ მომერია ჰოპ ჰეი ლალა ლეი ვინცო შეგენა თვალე ჰოპ Hey la la lay Guantanamo Tuxur kwegana rom miqo sapavebuli jobs daptovot es Evropa tsqalzagebuli Hop hey la la lay Ramorchilieria Hop hey la la lay Vermomeria Hop hey la la lay Bizo shengena twale Hop hey la la lay Guantanamo Hop hey la la lay ვისენებ დროს შენთან გატარებულს ზოგჯერ ამაღლებულს ზოგჯერ ჩანაცლებულს ვისენებ მეც ძველ დროს აყვავებულს ნაცებს ატირებულს ეს კი ჩავჯირებულს ოო ყველას კარგად გვახსოვს ნაპირებებში შორს როგორ ლამაზათო ზიმა ხალადა მე ვარ ქვეყნის თამადა ჩემთვის ვიხავი ქვენამდე ხეცალადა ევედე ევედე Sen khemede nu she tsukhde bigi akhle bitawada na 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 so shen tapsur saku kharia gus isev mokhedeitsu tu gadagutipu o modiga usro dros treni kwernis bedi bizina tamasho zima khalada ქვეყნის თამადა მინდა მოგიძღნა ხეს სრული ბალადა